მინდა მივმართო ბატონ პროკურორს. თქვენ რომ ჩვენს ადგილას ყოფილიყავით და ესეთი შეურაცხყოფა მოეყენებინათ იმას, რომ რატომ ახართ დაინტერესებული ჩემი ახლობლების ჩვენება ისე სადაც მოგვიყალეს და გაგვაცოცხლეს იმ ადამიანების უფლებაში შედის რომ ეს რომ პატიმარი რომ შეგყავს. ჯანჯღავა იძახის რომ მოვიდო. თუ შეიძლება ხომ არსებობს, თქვენ ალბათ გეცნობათ. რატომ დაგისვათ ეგ შეკითხვა. მე მყავს ღრმად მოხუცი მშობლები. ზოგიდი ქნას დამნაშავედ მაია კეკელიას საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 333 ნომრის პირველი ნაწილი და საჯარო სადრე და ზოგად განასაზღვროს ჯარიმა 4000 ლარი სამოქალაქო ბიუჯეტის სასარგებლოდ. ცნობილ იქნას დამნაშავედ გოგინა კეკელია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 333 ნომრის პირველი ნაწილი და საჯარო სადრე და ზოგად განასაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 5 წლის ვარდით. დამთავრებულია დარბაზში ნუ იღებ ათო. მოყვადი. რატომ? შებრული ხარ პროკურატურასთან? პროკურატურასთან ხარ შებრული? რა შეყოლეს? ვფიქრობ, რომ ეს ძალიან უსამართლო გადაწყვეტილებაა და მინდა იმაზეც ვისაუბრო, რომ ქალბატონ ნატრულის ასე უსამართლო მოსამართლის სახელიც აქვს და ეს ამაზე ვთქვათ, ბევრჯერ მსმენია, რა თქმა უნდა, გავასაჩივრებ ამ გადაწყვეტილებას და მე მინდა მივიპყრო საქართველოში მყოფი ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის ყველა დაწესებულების ყურადღება. მე დავრაზმავ დღეს ჩემს საახლობლოს და უბრალოდ ჩვენ აგერ ჩამოვსხდებით სადმე პარლამენტის წინ და აუცილებლად გამოვაცხადებთ უვადო შიმშილობას. ხუთის მიმართ პატიმრობა დარჩა ძალაში, ინეზა კეკელიას და მაია კეკელიას მიმართ გამოტანილი იქნა ჯარიმა, მაგრამ საოცარი ის არის, რომ განაჩენი არანაირად სამართლიანი არ შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ ის ბრალდება, რაც შვიდივეს ჰქონდა წარდგენილი, ნაწილს მოეხსნა, ნაწილს გადაუკვალიფიცირდა უფრო მსუბუქ დანაშაულზე და თუ კი დავა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ შვიდივეს ერთ და იგივე სახის დანაშაული ჰქონდა ჩადენილი, მაშინ ასეთი დიფერენციაცია და დაყოფა სასამართლომ როგორ გააკეთა? ვფიქრობთ, რომ განაჩენი არის დაუსაბუთებელი, ის ვერც დაასაბუთეს, უბრალოდ მიკვირს რა არგუმენტებს მოიყვანს სასამართლო აი ამ გადაწყვეტილების დასასაბუთებლად, ჩვენ მას გავასაჩივრებთ სააპელაციო სასამართლოში და იმედი გვაქვს, რომ სადმე მოდი. შეიძლება უბრალოდ კი, მაგრამ არ წელიწადია მისაცემი. გაკეთე ჯაჭვი ბიჭო..